ქართული ოცნების ტაქტიკა, მინდა აქედან დავიწყო თქვენთან საუბარი, რომელიც კვლავ ხალხს აგროვებს და ხალხს უნდა ვაჩვენოთო ძალა, ამ ფორმულირებით დღეს გვითხრა, რომ შეკრებს იგივე ადგილას თავისუფლების მოედანზე, სადაც იყო მიხეილ ხარჯავა-შურხარჯავა შეკრებილი ხალხს. რა ტაქტიკაა ეს ხელისუფლების მხრიდან? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. საერთოდ ძალიან დრამატული ფაქტია, როდესაც ესეთი გამოწვევების პირობებში, მაგალითად როგორც არის ყოველდღიურად თითქმის 40 ადამიანის გარდაცვალება, როდესაც პანდემიის მართვა საერთოდ როგორც პროცესი ხელისუფლების, რომელიც მიმართულია ჩვენ მოქალაქეებს ჯანმრთელობის დაცვისთვის, უგულბელყოფილია ფაქტიურად არსებული პოლიტიკური უპასუხისმგებლო პოლიტიკური, ესე ვთქვათ, ქმედებების ფონზე და როგორც ხელისუფლება, ასევე ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა დაკავებული არიან ერთმანეთს დაატოლონ თავიანთი მომხრეების რაოდენობა და ამით აჩვენონ თუ დემონსტრირება მოახდინონ მათივე შეფასებით ძალის, რომელიც თითოეული ამ პოლიტიკური ორგანიზაციის უკან დგას. შესაბამისად ორივე შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს ძალიან კაფიო ტაქტიკასთან და ამ ტაქტიკის მთავარ მიზანს წარმოადგენს ძალაუფლების შენარჩუნება იმ ფონზე, როდესაც არანაირი სახელმწიფოებრივი ინტერესი, არანაირი გათვლა თითოეული ჩვენ მოქალაქის ყოველდღიურ პრობლემებზე და საჭიროებებზე არ დგას მათ პოლიტიკურ დღესწესრიგში. ეს არის ძალიან მძიმე მოცემულობა, რომელშიც დღეს ხელისუფლება და სახელმწიფო ზოგადად იმყოფება და რასაც ექნება თავისი კონკრეტული შედეგები და ფაქტობრივად ხელისუფლების დაცლა ხელისუფლების პოლიტიკური ლეგიტიმაციის. ეს მოცემულობა სამწუხაროდ შექმნა ორივე ძალამ და ფას ამისას, მათ შორის ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის და სიცოცხლის ტოლფას, ჩვენ ყოველდღიურად ვიხდით. ბანდობე, აი გისმენთ ახლა და რამდენჯერმე გაიმეორეთ სიტყვა ორივე. ეს არის ტაქტიკა, რომელიც აერჩია გახარიას გუნდმა არც ერთის მხარეს, სადღაც შუაში. მიიღეთ ამისთვის თქვენ გარკვეული პროცედები და ყავთ წარმომადგენლები საკრებულოებშიც. იყო ასეთი შეფასებაც თავის დროზე, რომ ოქროს გასაღები, მე რაღაცნაირად შეიცვალა ეს ანალიტიკოსების მხრიდან, მოოქროვილი გასაღები. აი სანამ ეს გასაღები ოქროს ნელ-ნელა იცლის, ანუ ვიდრე თქვენს ხელშია ამ ადამიანების მართვა საკრებულოებში, ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ ტაქტიკაში შეცდით? იგივე წალენჯიხის მაგალითს. რა ტაქტიკაში შევცდით? იმ ტაქტიკაში, სადაც მთავარი ინტერესი არის ის, რომ ქვეყანა გამოვიყვანოთ ჩაკეტილი წრიდან, სადაც მოქალაქის ინტერესები აბსოლუტურად დაკარგულია და დღეს, როდესაც ორივე ძალა მიმართულია ადამიანებისთვის არჩევანის წართმევისკენ, ჩვენ შევქმენით რეალურად ალტერნატივა და დავიწყეთ ცვლილებები იმისთვის, რომ ქვეყანაში ეს მოჯდოვებული წრე დასრულდეს და არ მოგვიწიოს კიდე მრავალი წლის დაკარგვა აი ამ, ასე ვთქვათ, ორპოლუსიანი მოცემულობის კვალდაკვალ. როგორ უნდა დაასრულოს საქართველოს მოქალაქეების ხარჯზე? ხო, საკრებულოში ადამიანები უნდა შეინარჩუნოთ. რა თქმა უნდა, უნდა შევინარჩუნოთ და მაგალითზე ტალენჯიხაში, ხომ? ასე არ ხდება. ანუ თქვენ კარგავთ წარმომადგენელ საკრებულოს წევრს, რომელმაც თქვა, რომ არ ეთანხმება ადგილობრივ დონეზე რაღაც გაუგებრობას, ასე შემდგომ, რაც დაგიანონსათ ქართულმა ოცნებამ, თუ კარგად გავიხსენებთ, თქვა, რომ მე გახარიას არ დაველაპარაკები, მაგრამ მის წარმომადგენლებს საკრებულოებში დაველაპარაკები, რომ გადმოვიბირ. კიდევ ერთხელ ნახეთ, ეს ქართული ოცნების ტაქტიკა და პოლიტიკური, ესე ვთქვათ, პროცესის ამგვარად წარმართვა, ეს ხო არ ახალი მოცემულობაა. ჩვენ ამას უყურებდით არა მხოლოდ არჩევნების შემდეგ, არამედ წინა საარჩევნო მთელი პერიოდის განმავლობაში, პირველი დღიდან, როდესაც ჩვენ გამოჩდით, ესე ვთქვათ, შევქმენით პარტია და დავიწყეთ პოლიტიკური პოზიციონირება, უკიდურესად მძიმე შემთხვევები ძალადობის სისტემური, ესე ვთქვათ, პოლიტიკური შევიწროების ჩვენი მომხრეების და ასე შემდეგ და მიუხედავად აი ამ ძალიან მძიმე წინასაარჩევნო მოცემულობისა ჩვენ შევძელით ის, რომ როგორც აღნიშნეთ, ძალიან მძლავრი პოზიციები მოვიპოვეთ, ესე ვთქვათ, მუნიციპალიტეტების საკრებულოებში, სადაც უჩვენოთ ფაქტობრივად ვერ მოხდება გადაწყვეტილებების მიღება და ეს პოზიციები ჩვენ გვიჭირავს. რა შეეხება კონკრეტულ შემთხვევას, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, აქ ძალიან მარტივ მოცემულობასთან გვაქვს საქმე, რომლის შეფასების პერსონალური შეფასების ნაწილი არის. განზოგადებით, ნახეთ, გვარიც არ დავასახელე, ეს შეიძლება იყოს ტაქტიკა, რომელიც განზოგადდება საკრებულოებში. დავასრულებ, ნახეთ, ჩვენ
კლასიკური ესე ვთქვათ მაგალითი ვიხილეთ როგორი ადამიანები შეიძლება არ იყვნენ ჩვენი პარტიის წევრები ჩვენ არ ვაკავებთ ადამიანებს რაღაც ესე ვთქვათ მონეტარული თუ ფულადი ცარგებლის სანაცვლოდ ჩვენ ვართ პარტია რომელიც გაერთიანდა ღირებულებების ირგვლივ და ნუ ეხა მე ამაზე მეტს აღარ ვისაუბრებ ამის მიუხედავად რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ჩვენი პოზიცია და გეგმა რომელსაც მიუყვებით და ეს გეგმა გულისხმობს იმას და პირველად სხვათა შორის ბოლო ესე ვთქვათ წლების პოლიტიკურ ისტორიაში ჩვენ მივეცით შესაძლებლობა სამხრივი შეთანხმების ფორმატში საკრებულოების დონეზე ჩამოყალიბებულიყო ესე ვთქვათ საკრებულოებში პოლიტიკურ თანამდებობების და საკრებულოს დაბალანსების პრინციპის გზით წავსულიყავით მხოლოდ ერთადერთი მიზნიდან ამომდინარე და ეს მიზანი იყო რა თქმა უნდა თითოეულ სოფელში მუნიციპალიტეტში სადაც ჩვენ მსგავსი პოზიცია გვიჭირავს ინტერესები ყოფილიყო და ძალაუფლება ყოფილიყო. ნახეთ, ასულში მისაუბრებით, ბაკუბექა, იმიტომ რომ არ გამოვიდა ეგ ამ სამხრივი შეთანხმება, ხო არ შედგა ქართულოსნებასა და ნაციონალურ მოძრაობასთან, ან ოპოზიციასთან. მესმის, წარსულში არ გესაუბრებით, გესაუბრებით არ გამოვიდა ეს ამბავი, დარჩა წარსულში. რატო არ გამოვიდა ჯერ ხო საკრებულო არ შეკრებილა დღეს? დღეს კიდევ ჩვენ 5 დღეში გვაქვს მეორე ტურები არჩევნების და შესაბამისად საარჩევნო პროცესი ჯერ მიმდინარე პროცესია და იმის ფონზე, რასაც ჩვენ ხედავთ მაგალითად იგივე ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ეგრეთ წოდებული კოალიციის ფორმირებას რომელსაც რეალურად შინაარსობრივად არანაირი საერთო არ აქვს კოალიციის პრინციპებთან და ამაზე შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ ამის ფონზე ჩვენ კოალიცია ქუთაისში კოალიცია სურათი არ გადა ამის ფონზე ჩვენი შეთავაზება პირდაპირ შესაძლებლობას ქმნის იმისთვის რომ შევასრულოთ ჩვენ მოქალაქეების დაკვეთა რომ არ მოხდეს ძალაუფლების კონცენტრაცია ერთი რომელიმე პარტიის მხარეს ახლა რაც შეეხება კოალიციას საერთოდ ჩვენ უნდა აუხსნათ საზოგადოებას და არ მიუცეთ არავის საშუალება შეცდომაში შეიყვანოს ეს საზოგადოება. ნახეთ, რას ნიშნავს კოალიცია? ხო, ეს არის, როდესაც წარმომადგენლობით ორგანოში, ანუ მაგალითად საკრებულოში, ვერცერთი პარტია ვერ ახერხებს უმრავლესობის მობილიზებას და ამ მოცემულობის საფუძველზე ხდება შეთანხმება, რომ რომელიმე პარტიამ შეძლოს უმრავლესობის ფორმირება იმისთვის, რომ დაამტკიცოს მთავრობა ან მიიღოს გადაწყვეტილებები. ჩვენ დღეს ხედავთ, როგორ ხდება არა კოალიციის, არამედ ეს თუ ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალის მიერ ყველა დანარჩენი პატარა ამ კოალიციას ესე ვთქვათ ამ მიერთებული პარტიების თანთქმა, რადგან იქნება მოცემულობა, მაგალითად, სადაც ნაციონალური მოძრაობას აქვს საკრებულოში უმრავლესობის ესე ვთქვათ უმრავლესობის წარმომადგენლობა, იქ კოალიცია ნიშნავს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის გამარჯვების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის მერს და რამ ნიშნულობა აქვს ვინ იქნება მისი ვიცემერი ან რომელიმე სხვა პოლიტიკური თანამდებობა, როდესაც საკრებულოში უმრავლესობის და აღმასრულებელ ხელისუფლებაში ხელმძღვანელის პოსტზე არის ნაციონალური მოძრაობა, კიდევ ერთხელ ეს არ არის კოალიციური მართლობის პრინციპი. ეს ერთადერთი გამონაკლისია, ცოტა ასეთი გამონაკლისი ჯერჯერობით, ხო? ნუ ასეთი ერთ გამონაკლისზე მესაუბრეთ, დიდი გამონაკლისი. აი ხა დიდი სურათში შევხედე. დიდი სურათში შევხედე. ის არის ეს ამბავი, რასაც ღარიბაშვილი იძახის, ყველგან ჩემია უმრავლესობა და რა აზრი აქვს თქვენს მეებსაც დაიმართოთ. დიდი სურათში შევხედოთ. ერთადერთი პლატფორმა, პოლიტიკური პლატფორმა, რომელიც შეიქმნა და შეიქმნა ჩვენი სახით, რომელთანაც კოალიციის შექმნას აქვს აზრი, კოალიციის შინაარსობრივი განსაზღვრების ასე ვთქვათ, საფუძველზე, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაწყვეტილებას იღებ კოალიციაში ყოფ პოლიტიკურ ძალებთან ერთად, ვართ ჩვენ, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენი თვითმიზანი, აი მანდ მივდივარ, ხო? მანდ მივდივარ. ჩვენი მიზანი, ხო, არ არის ცვლილებები, ცვლილებებისთვის და ცუდის შეცვლა ცუდით, ხო? ჩვენი მიზანი არის და რაც საბოლოო ჯამში ძალიან ცუდია სახელმწიფოსთვის, ხო? ჩვენი მიზანი რაც არის, ჩვენ ეს მიზანი ამ მიზნის მიღწევისთვის ნაბიჯები უკვე გადავდგით. შესაბამისად ჩვენ ხარდაჭერა მოვიპოვეთ ჩვენ მოქალაქეებისა საკმარისზე მეტი იმისთვის რომ ეს ცვლილებები დაგვეწყოთ და ჩვენ ეს დავიწყეთ, მიყვებით გეგმას და გაიგებთ მათ შორის ჩვენს მიერ შეთავაზებული სამხრივი მოლაპარაკება იყო ამ ნაბიჯების ამ მიზნის მიღწევის ერთ-ერთი ნაბიჯი. ამ ნაბიჯებს გავაგრძელებთ მას შემდეგაც, რა თქმა უნდა, რაც ეს ვთქვათ პოლიტიკური აჟიოტაჟი დაცხრება და რეალური პოლიტიკური გამოწვევების გადაჭრაზე ვიქნებით ორიენტირებული ჩვენ მოქალაქეების ინტერესებს. ნახეთ საქართველოს მოქალაქე, რომელიც ახლა გვიყურებს, რომელმაც გაიგო, რომ მის კონკრეტულ საკრებულოში, ქალაქში და გაიმარჯვა ვერავინ, მოდით ვთქვათ ასეთი ვარიანტი და გადამწყვეტი ხმა აქვს ვთქვათ გახარიას გუნდის წევრებს. აქეთ არის ნაციონალური მოძრაობა, აქეთ არის ქართული ოცნება, თქვენ გაქვს მანდატი, რომ ეს საკრებულო იყოს ან ოპოზიციური
ან ხელისუფლების სასარგებლოდ. აი ნახეთ. აი რომელ მხარეს ხართ თქვენ? აი ესეთი პოზიციონირება არის ზუსტად მათემატიკური ჯამი ასეთია. ვიტყვი, ხავე დავასრულებ, თუ შეიძლება. ბატონ ბექამ. თუ შეიძლება დავასრულებ. სხვა ვარიანტი არ არის. არა, არის სხვა ვარიანტი და გეტყვით ახლა მოგახსენებთ. და ახოფნით ხმა იმისთვის რომ მივთხარით, კი ბატონო. მაცლით გეტყვით. ნახეთ, აი ესეთი ფორმით პოზიციონირება ნიშნავს რომ მოქალაქეებს კი ესე ვთქვათ წარმოუჩენთ მოცემულობას როგორც ორ ესე იგი ალტერნატივას ცუცადაც უშორის. არ არის ეს ესე რეალურად ჩვენ ზუსტად ამას გულისხმობ დაბალანსების პრინციპში რომ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ჩვენი პარტიული წარმომადგენლები საკრებულოში დადგებიან არა რომელიმე მხარეს არა რომელიმე პოლიტიკური ძალის მხარეს არამედ იმ კონკრეტული რაიონის თუ ქვეყნის და სახელმწიფოს ინტერესების წარმომჩინებელი კონკრეტული გადაწყვეტილების ან პროექტის მხარეს. შესაბამისად, ეს არ ნიშნავს სისტემურ თანამშრომლობას არავის და ეს ნიშნავს თანამშრომლობას მხოლოდ ქართველი ხალხის და იქ ცხოვრები ადამიანების ინტერესებს. ანუ მე ხა დიდი მადლობა, მე გისურვებთ რომ თქვენი სიით გასული ან თქვენი მხარდაჭერით გასული კანდიდატები შერჩნენ საკრებულოში თქვენს მხარდამჭერებად. ეს არის თავარი ახლა ამ პროცესის შედეგად, იმიტომ რომ ეს არის თავარი და გარდაუვალი, იმიტომ რომ ეს მოხდება და ამას არაფერი წინ არ უდგას. ხა ერთეული შემთხვევა და თან კიდე ერთხელ ვიძახი არ შევალ კონკრეტულ პერსონალურ საკითხში არ ნიშნავს იმას რომ რაიმე მოცემულობა იცვლება და ჩვენ პოზიციებს პირიქით ჩვენ ყოველდღიურად სხვადასხვა ახალგაზრდები თუ სხვადასხვა პოლიტიკით დაინტერესებული პასუხისმგებელი პასუხისმგებლობის აღებას არ შეშინებული ადამიანები რომლებსაც სურთ თავიანთი ცვლილებები დაიწყონ თავიანთ რაიონიდან ყოველდღიურად გვერდთებიან და ჩვენი პოლიტიკური ძალა ისე ვთქვათ ყოველდღიურად იზრდება. დიდი მადლობა, მოკლედ მითხარით ხარიასთან ხომ არ გისაუბრიათ მიხელ სააკაშვილის ციხეში ყოფნასთან დაკავშირებით. ახლა ის რომ პრემიერი მიიღოს, რა გადაწყვეტლებას მიიღებდა, თუნდაც ციხის საავადმყოფოში ემკურნალა თუ რა ამ საკითხთან დაკავშირებით. არ გისაუბრიათ? ჩვენ ყოველდღიურად საუბრობთ ზოგადად პოლიტიკურ საკითხებთან და ხა მიხეილ სააკაშვილი მათ შორის რა თქმა უნდა საუბრის თემა როგორც პოლიტიკური ესე ვთქვათ პროცესის ერთ-ერთი ნაწილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ნახეთ, აქ არაფერ შუაში არ არის კონკრეტულად გიორგი გახარია როგორც პრემიერ-მინისტრი ან სხვა სახელმწიფოს პასუხისმგებლობა ნებისმიერ შემთხვევაში ის, რომ კონკრეტული ადამიანი მიუხედავად მისი პოლიტიკური წარსულისა თუ სტატუსისა მისი ესე ვთქვათ მის მიმართ სამართლის აღსრულება მის მიერ ჯავრის მოხდა და ასე ვთქვათ თანაბარი სამართლიანობა დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ იმის გამო რომ სახელმწიფომ რაიმე კითხვის ნიშანი დაუყენოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ასე ვთქვათ დაზიანებას. დიდი მადლობა ბექ ალილუაშვილს უსმენდით.